Colom zadeba Eurobasketistuis ori dreda Tbilisi Europis Championats umaspinzleb. Samisatvis dedakhalakshi ori mtavari zona Tbilisi Arena tamashebistvis da rige fanklubebisa da im gulshematkivrebistvis, romlebits arenaze ver moxtebian. Europis Championatis A grupshi monatsile qvela nakrebi Esmanetis garda ukve Tbilisia. 4 ჯგუფში არიან გადანაწილებული. საქართველოს ნაკრები A ჯგუფში ესპანეთს, თურქეთს, მონტენეგროს, ბელგიასა და ბულგარეთს დაუპირისპირდება. Pirlul șehvedras ჩვენი გუნდი 1 სექტემბერს ბელგიის წინააღმდეგ გამართავს. Ყოველ შეხვედრაში მოგვიწევს თავის საუკეთესო კუთხი წარმოჩენა. Მაქსიმალურად კონცენტრირებულები უნდა ვიყოთ და მოედნის ყოველი მონაკვეთისთვის ვიბრძოლოთ. Მიზანი რასაკვირველია ჯგუფიდან გასვლა, თუმცა ამ ეტაპზე მხოლოდ ბელგიასთან მოახლოებულ შეხვედრაზე ვფიქრობ. ბელგიის ნაკრები ძალიან ძლიერი გუნდია, ძალიან კარგი ნაკრები ჩამოსულა და ძალიან სერიოზულად აღვიქვავთ მათ, ასე ვთქვათ, როგორც ფინალი, ისე გავდივარ ჩვენი ჯგუფი. Ერთ-ერთი ძლიერი ჯგუფი არის მთელ ევრობასკეტზე, მაგრამ ეს არ გვაშინებს. ეროვნული ნაკრები ევრობასკეტს ლიდერის გარეშე ჩაატარებს. ტონიკა შენგელიამ ნიდერლანდებთან მძიმე ტრავმა მიიღო. Მიუხედავად ამისა, გუნდი განსაკუთრებით მოტივირებულია. მე მჯერა ჩემი გუნდის დარწმუნებული ვარ, მომდევნო ეტაპზე გასვლას შევძლებთ, თუმცა ამისთვის ბრძოლა მოგვიწევს. ევროპასკეტს ლიდერის შენგელიას გარეშე ხვდებით. მიუხედავად ამისა, გუნდი მენტალურად სულ მზადყოფნაშია. ჩვენ ქვეყანაში ვთამაშობთ, აქ გულშემატკივრის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ყოველთვის ესე იყო აქამდე, როდესაც ვთამაშობდი თბილისში. Ეს საოცარი გულშემატკივრობა და მე იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ ესეც იქნება პირველშიც და სხვა დღეებშიც ევრობასკეტის. ევრობასკეტს, რომელიც საქართველოში პირველად იმართება, არაერთი სპორტული არხი თუ გამოცემა გააშუქებს. აკრედიტირებული ჟურნალისტები უკვე თბილისში იმყოფებიან. ელიტური ტურნირისთვის სრულმზადყოფნაშია თბილისი არენა. სპორტულ ნაგებობაში ჩემპიონატისთვის დასკვნითი მოსამზადებელი ეტაპი მიმდინარეობს. არა მხოლოდ თბილისი არენა, ჩვენი ქვეყანა მზად იმისთვის, რომ იყოს მსოფლიო ყურადღების ცენტრში, რაც შეეხება თბილისის არენას, მიმდინარეობს ბოლო ის შტრიხების გავლება, რომელიც აუცილებელია იმისთვის, რომ უმაღლეს დონეზე უმასპინძლოთ ჩვენ ევროპის ჩემპიონატს. გულშემატკივრებისთვის რიყეზე საგანგებოდ მოეწყობა ფანზონა, სადაც რამდენიმე ლოკაციაზეა შესაძლებელი საკალათბურთო მატჩების ყურება პირდაპირ ეთერში. 7 დღის განმავლობაში ფანზონაში გამართება კონცერტები და სხვადასხვა აქტივობები. იქნება კონცერტები, ყოველდღე იქნება წარმოდგენები, შოუები, რა თქმა უნდა, ქართული კულტურა წარმოდგება. ყოველდღე გელოდებით ბავშვებს, დიდებს, პატარებს, გულშემატკივრებს. ევრობასკეტის A ჯგუფში მონაწილე ნაკრებები უკვე თბილისში არიან და ადგილზე ემზადებიან პირველი ტურისთვის. ხვალ ბელგიისა და საქართველოს ეროვნული გუნდების ბოლო მატჩის წინა ვარჯიში და პრესკონფერენცია გაიმართება. ევროპის ჩემპიონატი კი სტარტს 1 სექტემბერს, 15:00-სა და 20:00-ზე ესპანეთისა და ბულგარეთის შეხვედრით აიღებს.